რუსეთის მოთხოვნით ბელგოროდში ილ-76-ის ჩამოვარდნასთან დაკავშირებით გაერო-ს უშიშროების საბჭო გაიმართა, თუმცა რომ ვერ შეძლო გადაემოწმებინა ავარიის გარემოებები. ამის შესახებ საბჭოს პოლიტიკურ და მშვიდობის საკითხებში გაერო-ს მდივნის მოადგილემ როზმარი დიკარლომ განუცხადა. ბელგოროდის რეგიონში თვითმფრინავის ილ-76-ის ჩამოგდებაში მოსკოვი კიევს ადანაშაულებს, რის შედეგადაც ბორტზე მყოფი 74 ადამიანი დაიღუპა, რომელთა შორისაც სახელდებიან უკრაინელი ტყვეებიც. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტმა განაცხადა, რომ თვითმფრინავს დაეჯახა უკრაინული წარმოების მიწა-ჰაერი კლასის რაკეტა. ამასთან გაერო-ში რუსეთის მუდმივ მოქმედი წარმომადგენლის მოადგილემ დიმიტრი პოლანსკიმ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ორმაგი სტანდარტების გამოყენებაში დაადანაშაულა. თავის მხრივ გაერო-ში უკრაინის წარმომადგენელმა კრისტინა თაიოშინმა აღნიშნა, რომ საერთაშორისო სამართლის შესაბამისად რუსეთს ეკისრება პასუხისმგებლობა უკრაინელი სამხედრო ტყვეების სიცოცხლეზე. გაერო-ში უკრაინის წარმომადგენელმა დასძინა, რომ უკრაინის ხელისუფლება იძებს ყველა გარემოებას. მისივე თქმით, თვითმფრინავის ჩამოვარდნის შემდეგ უშიშროების ფედერალურმა სამსახურმა და რუსმა სამხედროებმა სასწრაფო დახმარების მუშაკებს პროტოკოლის შესაბამისად არ მისცეს ავარიის ადგილის დათვალიერების უფლება. კიევის კრიმინალური რეჟიმის დასავლელი სპონსორები პასუხისმგებლები არიან რეჟიმის დანაშაულებებზე. მსგავს სიტუაციაში თქვენ ხაზს უსვამთ იმ ფაქტს, რომ უკრაინა იყენებს ამიარახს ლეგიტიმური თავდაცვისთვის. აბა იქნებ დღეს აგვიხსნათ, როგორ არის დაკავშირებული თავდაცვა თვითმფრინავის ჩამოგდებასთან, რომელსაც თქვენივე ტყვეები გადაჰყავთ, რათა ჩატარდეს საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის პროცედურა. ჩვენ დაჟინებით მოვითხოვთ საერთაშორისო გამოძიების ჩატარებას, რათა დადგინდეს ამ ინციდენტის ყველა გარემოება. უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიაზე უშუალო პასუხისმგებელი რუსეთია. უკრაინელებს შორის არც ერთი დანაკარგი არ იქნებოდა პუტინს ომის დაწყების ბრძანება რომ არ გაეცა. აუცილებელია ყველა მკაფიო ფაქტის შეძლების დაგვარად დადგენა, იმის გათვალისწინებით, რომ რუსეთის ტერიტორიაზე ჩამოვარდნილი თვითმფრინავი ჩვენი კონტროლის მიღმაა. ფაქტები ახლა მთავარი სიტყვაა.